კიდე ერთხელ ვაღიარებ. რუსი არის აგრესორი. რუსების წინააღმდეგ ჩვენ ისე გავალთ, სადაც ძალასაც დავანახებთ, ანუ ხალხის რაოდენობა. 150 კაცი არ არის მარტო მაგის წინააღმდეგი და თქვენც რო არ გეჩქარათ, შეიძლება ჩვენ ერთად იქ იყვნენ ადამიანები, ვისაც მე პატივს ვცემ რა. აი და კაცარავა იყო მაგალითად. არა, ხო შეიძლება ერთად დაიგეგმოს და უფრო მეტნი ვიქნებით, ხო? ხო და რა ვიცი, სიამოვნებით წავიდოდი მე მათთან ერთად რა, მაგრამ 14-ში იმიტომ დაგეგმეს, რომ ჩვენი გაემარგინალებინათ და ესენი გამოჩენილიყვნენ. ხო, ნუ გასაგებია. დარწმუნდით, აღარავის აღარ ჯერათ თქვენი, აღარავის. ისევ თქვენ თუ რამეს გაცოცხლებთ, ეს ოცნება არის რა და ბოლო-ბოლო მობეზდებით და გადაგაგდებთ. გია, აი მაცნობები რომ ბატონი რეზო ამაშუკელია ხაზზე. ხო. უბრალოდ და მინდა რომ შემოვიყვანო ბატონ რეზო, შემდეგ სიამოვნებით, სიამოვნებით. ბატონ რეზო, მოგესალმებით, ბატონ რეზო, გესმით ჩვენი? გამარჯობა ბატონო ვახტანგ. მოგესალმებით. გია გამარჯობა. გამარჯობათ ბატონო რეზო. ესე იგი მე პირდაპირ ვაცხადებ, მაგასთან ერთად მე არსად არ წავალ. ეს ერთი. სწორედ.